რომ მათ მიიღონ დაფინანსება და კონდეთ შესაძლებლობა საარჩევნო კამპანია ნორმალურ პირობებში ჩაატარონ. ინტერპარტიული ჯგუფის შეხვედრის შედეგს ხელისუფლება და ოპოზიცია სხვადასხვანაირად ყვება. გაჩნდა შეკითხვა, ხომ არ ცდილობს ხელისუფლება ოპოზიციაში ლოიალურობის მოპოვებას იმით, რომ კვალიფიციური სუბიექტებისთვის ბარიერი 2% იქნება და პარტიებს დაფინანსების მოპოვების შესაძლებლობას გაუჩენს. აღმოჩნდება თუ არა პარტიების ნაწილისთვის საკმარისი ეს შეთავაზება იმ ფონზე, როცა ოპოზიციის მთავარ მოთხოვნებზე კონსენსუსი ვერ ხერხდება. რჩება თუ არა საერთოდ ჩანსი, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ხელისუფლება ოპოზიციის მთავარ მოთხოვნებს დათანხმდეს. დღეს სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად. სტუდიაში მოვიწვიეთ კოალიცია ქართული ოცნების წევრი გიგა ბუკია და ახალი მემარჯვენეების ლიდერი მამუკა კაციტაძე. ვიდრე სტუმრებთან საუბარს დავიწყებთ, გთავაზობთ პოლიტიკოსების კომენტარებს ინტერპარტიული ჯგუფის შეხვედრაზე. მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყანა დემოკრატიულად ვითარდება, ჩვენ ხელს უწყობთ სხვადასხვა მცირე პარტიებს, რომ მიიღონ დაფინანსება, კონდეთ შესაძლებლობა, როგორც საარჩევნო კამპანია ჩაატარონ ნორმალურ პირობებში. ჩვენ გვახსოვს წლების განმავლობაში თუ რა დამოკიდებულება იყო პარტიების მიმართ, ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომები. დაახლოებით 5 პუნქტიანი მოთხოვნა იყო ამ პარტიების მიმართ და შეიძლება ითქვას, რომ 4 მოთხოვნა მათ მიერ წარმოდგენილი დაკმაყოფილებულია. მე უფრო სხვა მოდელის მომხრე ვარ. ეს ნიშნავს იმას, რომ არც ერთ საარჩევნო სუბიექტს პასიური საარჩევნო უფლება, ანუ თავის შეთავაზების უფლება არ წარმოეშვება, თუ საერთო ამოჩნდა რაოდენობის 1% ხელმოწერას არ მოაკლებს. გიჟები არ გვინდა პოლიტიკაში. ყავს საკმარისზე მეტი, ამიტომაც ჩვენ უნდა გავცხრილოთ პოლიტიკა გიჟების და ავანტიურისტებისგან, ხო? საზოგადოება უნდა გაცხრილოს სამართლიანი კანონების ძალით. რაღაცაზე შეტავდნენ როგორც ვიცი ნაწილზე ვერ შეტავდნენ. ახლა ყველაზე თუ ისე გადაწყდება როგორც ახლა რამდენიმე პარტია, რომელსაც ახლა მიუხედავად ჩემ დიდ პატივისცემისა შეიძლება 2-3% ამორჩეველი სარუჭერს ხარს ჯამში. ხა თუ კი ასე იქნება, მათი გადასაწყვეტი იქნება ყველაფერი, როგორი უნდა იყოს კანონმდებლობა, როგორ უნდა ჩატარდეს არჩევნები, როდის უნდა ჩატარდეს და ასე შემდეგ, მაშინ საჭიროა მაშინ პარლამენტი. ჩვენ არ ქონდა ილუზია, რომ ქართული ოცნება რაიმე ტიპის კომპრომისზე წარმოვიდა საარჩევნო კოდექსთან მიმართებაში, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან ცალსახო 4 წლის თავზე ხელისუფლებას მოც არ შეერვა. თითქმის არც ერთი ის პირობა, რომელიც გასცა 2012 წელს, არავითარი პოლიტიკური რესურსი არ აქვს იმისათვის, რომ არჩევნებს რაღაც საარჩევნო კოდექსი მოიგოს საკუთარ თავზე, თუმცა რაც ამ საარჩევნო კოდექსი მიიღოს ამ ხელისუფლებამ, მას შანსი არ აქვს გამარჯვების ამ საპარლამენტო არჩევნებში. გიგა ბუკია და მამუკა კაციტაძე არიან, როგორც გითხარით, ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. ბატონ გიგა, თქვენ უნდა დაგისვათ შეკითხვა. ხელისუფლების ორი წარმომადგენლის განცხადება მოვისმინეთ ჩვენ ახლა. რასაც ვციტირებდი კიდე და შემდეგ კომენტარიც იყო კახი კალაძის, რომელმაც თქვა, რომ მცირე პარტიებს უნდა მივცეთ შესაძლებლობა რომ მათ რაღაც ფინანსური რესურსი გაუჩნდეთ და მეორე რომ აი კლავ ციტატა გიჟები არ გვინდა პოლიტიკაში საკმარისზე მეტი თქვავსო ზაქარია გულსაშვილი რომელს დაუჯეროთ და რა არის ხელისუფლების პოზიცია ხელისუფლების მოგესალმებით ტელემაყურებელს ხელისუფლების პოზიციაა რომ პირველ რიგში დასურვილი პირველ რიგში იმ ფორმატში როგორც პრემიერის შეხვედრის შემდეგ არასაპარლამენტო ოპოზიციასთან შედგა დაიწყო და პროცესი მიმდინარეობს როგორც მოусმინე ბატონ მამუკასგანაც პროცესი მათი მხრიდან არ არის შეწყვეტილი და ჩვენი სურვილია გადაიდგას შემხედი ნაბიჯები ორივე მხრიდან და ჩვენ მზათა ვართ ვიყავით და ვართ მაქსიმალურად შეძლების ფარგლებში გავითვალისწინოთ ასე ვთქვათ არასაპარლამენტო პარტიების მოთხოვნები. რაც შეეხება ბატონი კახის ნათქვამს, მე ვერანაირ მიზეზს ვერ ვხედავ ეს რომ მომადლებულ ლუკმა ჩათვალოს ვინმე, ვინაიდან არასაპარლამენტო ოპოზიციას მათ შორის წარმოდგენილ ასე ვთქვათ ინიციატივებთან და წინადადებებთან სრულად გონივრული წინადადება ჰქონდათ, რომ 2%-იანი პარტია, რომელიც 2%-იან შედეგის მაჩვენებელი პარტია, რომელიც მე ვიტყოდი რომ არც თუ ისე მცირეა, ვინაიდან სადღაც 30-დან 36,000 ამომრჩეველი ჭირდება იმას, რომ 2%-იანი ბარიერი გადალახო, მათ მიიღონ, ასე ვთქვათ, კვალიფიციური პარტიის სტატუსი და ეს ნიშნავს ბუნებრივად, რომ იმ ადამიანებმა, ვინც ხარი დაუჭირეს, გარკვეულწილად თანხმობა განაცხადონ საბიუჯეტო დაფინანსება, უფასო რეკლამა და სხვა საკითხები მიიღონ. ამ ორი კომენტარიდან მაინც თქვენ ამბობთ, რომ კალაძის კომენტარს უფრო მეტად უნდა დავეყრდნოთ, ეს არის
ხელისუფლების პოზიცია. თუ კონტექსტიდან ცალკე აღებულ ერთ სიტყვაზე დავიჭერთ ფინანსური რესურსი საუბარია უფასო რეკლამაზე, საუბარია წარმომადგენლის დაფინანსებაზე საარჩევნო დღეს, რომელიც ბუნებრივია არ არის პირდაპირ, ასე ვთქვათ, პარტიაზე როგორც გაჟღერდა წინა პერიოდში, რომ თითქოს ან ოპოზიცია, ან ხელისუფლება ვინმეს მოსყიდვას ცდილობს, არც ჩვენ ვაპირებთ, არც ვაკადრებთ, არც თვითონ არიან ოპოზიციის წარმომადგენლები იმ განწყობაზე, რაღაც ფინანსური გარიგება შედგეს, როგორც მავანი ცდილობენ და მე მესმის თვითონ ოპოზიციის იმ ნაწილის ცდილობას, რომელიც ასე ცალსახად უარყოფით პოზიციას იკავებს. ვინაიდან მათ ეს ყველაფერი გააჩნიათ და არ უნდათ რომ კონკურენტულ გარემოში შეიქმნას თუნდაც ის პარტიები, რომლებმაც 2%-იანი ბარიერის მეტი ან ვერ გადალახეს, ან ვერ მოაგზავნეს. ჩვენ ამ კუთხით ვცდილობთ, რომ არ ჩავირიოთ მათ დისკუსიაში, მაგრამ არც ისე გვინდა აღქმული იყოს, რომ ხელისუფლება რაღაცა ფორმით манипуლირებს იმასე, ვის რა ძალებში გადაუხადონ და ამას ამბობთ, რომ ხელისუფლების მოკლედ აი ამ საკითხმა გარკვეული დისონანსი შეიტანა ოპოზიციაში. ოპოზიციის თავიდანვე, როდესაც ინტერპარტიული ოპოზიციის წარმომადგენლებთან ჰქონდა შეხვედრა, მე თვითონ დავსვი კითხვა, ვინაიდან იმ ხუთ საკითხთან დაკავშირებით იყო წარმომადგენლები, რომლებსაც პირველი საკითხის გარდა სხვა ინტერესი, პოლიტიკური ინტერესი არ გააჩნდათ. მაჟორიტარების სისტემასთან დაკავშირებით. დიახ, მაგალითად, გიორგი ახვლედიანი, ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენელი და უთხარი, რომ შენი ინტერესი პოლიტიკური რა არის, სისტემის გარდა ჩვენ თუ მოვახერხებთ სხვა ოპოზიციური პარტიების ინტერესის გათვალისწინება, ვინაიდან არაერთხელ გვითხოვს და არავისთვის ახალი არ არის, რომ სისტემა ჯერ კიდევ შარშან მაინც გამოქვეყნდა უმრავლესობის მიერ, ასე ვთქვათ, შიდა კონსენსუსით მიღებული გადაწყვეტილება და ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, დაუძლეველი ბარიერი. იყო მცდელობა, შეიძლება რაღაცა მომხდარიყო, მაგრამ იმისი, ასე ვთქვათ, საბაბი არც არ ამგონია პრემიერს კონკრეტულად გადაწყვეტილად ეთქვა ვინმესათვის, რომ ეს საკითხი იქნებოდა აუცილებლად დადებითად გადაწყვეტილი, მაგრამ პროცესში მუშაობის დროს არავისთვის ბოლომდე არ უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით და ეს არ უნდა ყოფილიყო წყალგამყოფი ამ განსაგებისა, რომელსაც ჩვენ მივესალმებით. მე მაინტერესებს, რა თქმა უნდა, თქვენი მონათხრობი იმასთან დაკავშირებით, რა ფაზაშია ახლა საერთოდ ეს მოლაპარაკებები, რა ხდება ოპოზიციაში და ეს სამადლო ლუკმა, რომელიც თქვენ ახსენეთ, აი რატომ გამოიყენეთ ეს სიტყვა შეთანხმება? მოგახსენებთ, მივესალმები ტელემაყურებელს, თქვენ მოგესალმებით. საქმე ის გახლავთ, რომ გუშინდელი შეხვედრის შემდეგ გარკვეული კომენტარები გაკეთდა, მათ შორის გაკეთდა ეს კომენტარები, რომელიც ახლა ჩვენ მოვისმინეთ და ბატონი კალაძის განცხადება იმდენად იყო, ასე თქვა, ჩემი რეპლიკის საგანი თუ ჩემი პასუხის საგანი, რომ იქ იყო გამოყენებული ორი ფრაზა. ჯერ ეს ერთი, რომ ჩვენ მცირე პარტიებს ვაძლევთ დაფინანსებას და ეს პირდაპირ იყო აღქმული ცალკეული ჟურნალისტების მხრიდან და გუშინ გაკეთდა, რომ 100,000 ლარად უპირებენ კოალიციის, რა ქვია, ქართული ოცნების წევრები ოპოზიციას შეყიდვას და ასე შემდეგ. და მეორე მომენტი, მან ბრძანა ესეთი რამ, რომ ჩვენ შეღავათებს უწესებთ ოპოზიციას. არავინ შეღავათების მისვლისთვის, შეღავათების გაწევისთვის არ მისულა ხელისუფლებასთან. ჩვენ გუშინ ამ თემაზე გქონდა საუბარი სამუშაო ჯგუფში და სხვა შორის იუსტიციის მინისტრმა ძალიან კარგი ფრაზა გამოიყენა ქართული ოცნების წარმომადგენლებისადმი, რომ ეს ხალხი შეღავაც კი არ ითხოვს სამართლიან გარემოს, ან სამართლიანობასთან მიახლოებულ გარემოს და ის რომ დაუშვათ ვიღაც 3%-იან, ვიღაც 4%-იან, ვიღაც 15 თუ რაღაც X%-იან პარტიას აქვს გარკვეული სიკეთე, რასაც ქვია უფასო დრო, რასაც ქვია წარმომადგენელი და ასე შემდეგ, ჰქონდეს სხვასაც, რომელიც გარკვეულ რეზულტატს ფლობს, ჩვენ არ ვამბობთ აბსოლუტურად ურეზულტატო პარტიებს, თქო, და ეს არ არის შეღავათი. ჩვენი აზრით ეს არის პოლიტიკური შეთანხმებისკენ მიმავალი გზა, რომელიც ჭირდება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს იმ ფონზე, როდესაც ისმის ლეგიტიმაციის პრობლემა, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული პრობლემები იმ რეკომენდაციების ფონზე, რომელსაც ვენეციის კომისია, ეუთოოდირი, ევროსაბჭო საპარლამენტო ასამბლეა ახორციელებს და ასე შემდეგ. მე ეს კომენტარი სწორედ აქედან გამომდინარე გავაკეთე და ვიხილეთ კიდეც, რომ ეს ყველაფერი ითქვა, მაგრამ ამ კომენტარის შემდეგ მე მაშინ არ მქონდა ეს მოსმენილი, რაც დღეს ეხლა საზოგადოება მოისმინა და მეც უკვე მოსმენილი მქონდა ამ გადაცემამდე, რომ ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრი სულ ცოტა ხნის წინ ფრაქცია ქართული ოცნების
თავმჯდომარე და არც თუ მეათეხარისხოვანი დეპუტატი ბატონი ქუცნაშვილი პირდაპირ აკვალიფიცირებს ამ სიტუაციას როგორც 2%-იანი ბარიერის შემთხვევაში გიჟები მომრავლდებიან პარლამენტშიო, თურმე ესე იგი ბატონი ქუცნაშვილისთვის ზღვარი გიჟსა და ჭკვიანს შორის 2 და 3% შორის გადის, თურმე, როგორც ასეთი და როცა მეორე მხარეს, როცა მოლაპარაკება მიმდინარეობს, როცა სამუშაო ჯგუფი ფუნქციონირებს, როცა პროცესში ჩართულია პრემიერ-მინისტრი, ლიდერები და ასე შემდეგ, უცებ ისმენ ერთ-ერთი დეპუტატის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუნდაც რიგითის და ამ დროს არ არის რიგითი, ქუცნაშვილი, იგი თავმჯდომარე იყო ფრაქციის მეთქი, რომ გიჟებით მოგმართავს, რომელ კონსტრუქტივიზმზე, რომელ ეთიკაზე, რომელ კულტურაზე და საერთოდ რომელ სურვილზეა ლაპარაკი, რომ ეს ან სხვა რაღაც განხორციელდეს. აი ეს მქონდა მხედველობაში, ბატონო აი საკითხების ჩამონახვალი არსებობს, ხო? ეს კითხვას დაუბრუნდები თუ შეიძლება და გეტყვით სად არის ახლა ეს პროცესი. ჯერ ესეთი მინდა გითხრათ, რომ არასაპარლამენტო ოპოზიცია ძალიან ბევრი თვის განმავლობაში, დაახლოებით წელიწად ნახევარია, ვარ შეკრებილი, ვამუშავებთ საკითხებს, დაწყებული სისტემით, გაგრძელებული სხვა საკითხებით და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უბრალოდ ვერ შევძელით, რომ გარკვეული ქმედითი სამუშაო კომუნიკაცია, ოფიციალური, ფორმალური, ღია, ცხადი, ყველასთვის ნათელი, ხლა ის რომ სადღაც მე ბატონ გიგასთან გადავეყრები სადღაც ან შევხვდები ეთერში ან ისე ან რომელიმე სხვა წევრთან, ეგ არ არის ფორმატი. ხო? ჩვენ ვერ შევძელით რომ ეს გაიუკეთებინა და ეხლა როგორც უნდა ვინც უნდა ისე გაიგოს ამ ფორმატის შექმნა თუ ყინულის დაძვრა გამოიწვია კოალიციაში ლიდერად ახალი პრემიერ-მინისტრის კვირიკაშვილის მოსვლამ რომელსაც შემდეგ მოყვა გარკვეული პროცესი და შეიქმნა ის ფორმატი რასაც სამუშაო ფორმატი ქვია ჩვენ დავდეთ წელიწად ნახევრის ნამუშევარი 13 პარტიას შორის და მოდი დამეთანხმოს უყვალო რა 13 პარტიას შორის ამ სიტუაციის შეჯერება არ გახლავთ დიოლის საქმე დავდეთ 5 თემა რომელიც ჩვენი აზრით არის მნიშვნელოვანი საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად იწყება საარჩევნო სისტემით გრძელდება ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესით შემდეგ მოდის ბარიერების საკითხი შემდეგ მოდის საეთერო დროის საკითხი და ბოლოს მთავრდება ადმინისტრაციული რესურსით და ხაზგასმით ვამბობ და მე მინდა ბატონ გიგას ეს უთხრა სრული პასუხისმგებლობით რომ ეს პაკეტი კონსენსუსის საფუძველზე კეჭნაყარია ინტერპარტიული ჯგუფის ყველა წევრი ორგანიზაციის მიერ და ამ პაკეტთან მიმართებაში ინტერპარტიულ ჯგუფს აქვს ჩამოყალიბებული ასეთი პოზიცია. არც ერთი საკითხი არ არის ისეთი, რომლის უარყოფის შემთხვევაში ყველა დანარჩენი საკითხი არის ხაზგადასმული და გადაწონილი. ეს არის ინტერპარტიული ჯგუფის პოზიცია. სხვა საკითხია, რომ პირველი საკითხის მიღმა არის ყველას ინტერესი, მეორეს მიღმა შეიძლება ყველას ინტერესი არ იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის ჩვენი დოკუმენტი. გასაგებია, მაგრამ ხომ აი ამ დოკუმენტში, ასე ვთქვათ, აი ამ ერთმა საკითხმა, ბარიერის საკითხმა, ხომ არ დაუსვა ინტერპარტიულ ჯგუფს საერთოდ წერტილი. ახლა რაც შეეხება მაგ თემას, ვახო, მე ვერც ერთ შემთხვევაში, როცა ვამბობ, რომ ერთი საკითხი სხვას ვერ გადაწონის, უარყოფის თვალსაზრისით, ვერც პოზიტივის თვალსაზრისით გადაწონის ერთი საკითხი ყველა დანარჩენს. ის რომ 2%-მდე განისაზღვროს კვალიფიციური სუბიექტი და მოდი დანარჩენ ყველაფერს თავი დავანებოთ, ასე არ არის. სისტემის ნაწილში, მე გუშინაც უთხარი, ბატონი გიგა ბრძანდებოდა, სისტემის ნაწილში ჩვენ არ გვაქვს წარდგენილი ერთი წინადადება. იყო ხოლმე საუბარი, რომ აი ულტიმატუმებით საუბრობენ. თქვენ გაიგონიათ სადმე ულტიმატუმი, რომელსაც აქვს A, B, C და D ვარიანტი. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე არის საკონსტიტუციო ცვლილება, არის კოდექსის ცვლილება და ასე შემდეგ. კი ბატონო, მაისის თვეში, რადგან ბატონი გიგა საუბრობდა, იყო საუბარი, რომ ჩვენ მაჟორიტარებს ვერ გავაუქმებთ, მაგრამ აბაიხილეთ ჩვენი წინადადებები, ჩვენ სარეზერვო წინადადება წარდგენილი გვაქვს, წინადადება, რომელიც არ გულისხმობს მაჟორიტარის გაუქმებას, რომელიც გულისხმობს მაჟორიტარული არჩევნების ერთმანდატიან ოლქში გულისხმობს ჩატარებას, მაგრამ პროპორციულად ხმების სხვაგვარ გადაწყვეტილებას. მესმის, ანუ ალტერნატივასაც თავაზობდით თქვენ მე ბატონს უნდა მივცეცხვა, მაგრამ აი ამაზე რომ მიპასუხოთ ინტერპარტიული ჯგუფი ამ ფორმატით არის თუ არა დასრულებული თქვენი აზრით? არც ერთ შემთხვევაში არ არის დასრულებული, ვახო, რას ვზანებ, დღეს გქონდა ინტერპარტიული ჯგუფის შეხვედრა, რომელზედაც გავაანალიზეთ გუშინდელი შეხვედრა, ხვალ ჩვენ სპეციალურ განცხადებას გავავრცელებთ, რომელიც ეხმიანება გუშინდელ შეხვედრასაც და ეხმიანება მომავალ ჩვენს მოქმედებებსაც, უფრო მეც გეტყვით. ხვალ 2 საათზე ყველასთვის მინდა რომ ცნობილი იყოს საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მოდერატორობით იმართება თბილისი მერიოტში შეხვედრა სადაც მე პირადად ვახდენ პრეზენტაციას ეგრეთ წოდებული გერმანული ვარიანტისას რომელსაც დაესწრება ჩვენი ფორმატის
პარტიები, ანუ ინტერპარტიული ჯგუფი, დაესწრებიან არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები, მათ შორის იმ პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც იყვნენ კოალიციაში და აღარ არიან, იგივე ეროვნული ფორუმი, იგივე რესპუბლიკური პარტია, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა უკვე ერთი კონსულტაციები ამის თაობაზე და დაესწრება სამოქალაქო სექტორი, სადაც ჩვენ ვიხილავთ იმ სარეზერვო ვარიანტს, რომელიც არც მაჟორიტარს აუქმებს და არც საკონსტიტუციო ცვლილებას არ საჭიროებს. ისე შეიძლება ამ სისტემის შეცვლა. ამის გარდა, ვახო, ჩვენ მოვაგროვეთ 200,000 ხელმოწერა საზოგადოებაში, რათა გავიკეთებინა ინიცირება საკონსტიტუციო ცვლილებისა და მომავალ კვირას უკვე დღის წესრიგშია ჩასმული ეს საკითხი და მე და ბატონ კახა კუკავას, როგორც მომხსენებლებს, ეს საკითხი გაგვაქვს საქართველოს პარლამენტში, როგორც მცდელობა ცვლილების შეტანისა. ახლა გამოვა, არ გამოვა, მეორე საკითხია, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ინტერპარტიულმა ჯგუფმა გუშინდელი შეხვედრის შემდეგ, იმ პასუხების მიღების შემდეგ, რომელსაც მე ვერ დავარქმევდი ნამდვილად პასუხებს, განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრს ჩემი პირადი შეხვედრის დროს, რომელსაც ესწრებოდა მთავრობის საპარლამენტო მდივანი ბატონი თადუმაძე და ის პასუხები, რომელიც მივიღე, რომ რაიმე ტიპის შესაბამისობაში იყოს, მკვეთრად აცდენილია ესენი ერთმანეთთან. მე ამას ვამბობ, როგორც უშუალო მომსწრე ამ საუბრისა. ანუ პრემიერმა თქვენ გარკვეულ საკითხებზე თანხმობა გითხრათ, არაისახა არავითარ შემთხვევაში. მე მქონდა ინტერპარტიულ ჯგუფთან შეთანხმებით პირადად შეხვედრა, უпростоრეთ შეხვედრის შეთავაზება პრემიერ-მინისტრისადმი. ერთ-ერთ საღამოს, ახლა ზუსტად რიცხვი აღარ მახსოვს, თუ არ ვცდებით, სადღაც 9 აპრილის მიდამოებში იყო. მოკლედ ღამე დამირეკეს და მითხრეს, რომ თუ მობრძანდებით შეხვედრა იქნება და შეხვედრა გქონდა მე პრემიერ-მინისტრს და მთავრობის საპარლამენტო მდივანს. მე ეს ყველა საკითხი მას გაუშიფრე, დეტალურად გაუშიფრე. ახლა არ არის მოდით ნუ მივიღებთ ამას გასაკვირად, რომ შეიძლება ყველა საკითხში ყველა ადამიანი ღრმად კომპეტენტური არ იყოს. მე არა ვარ მაგალითად ყველა საკითხში კომპეტენტური და შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი პრემიერ-მინისტრია, რაღაცეებში ისე კომპეტენტური არ იყოს, როგორც დაუშვათ თქვენ ჟურნალისტიკაში პირობითად, ხო? ასე ვთქვათ. ამიტომ ეს საკითხები გავიარე, ნუ ახლა მისი განწყობა, მისი დამოკიდებულება, მისი კითხვები როგორც ასეთი მოვისმინე და მან თქვა, რომ 2-3 დღეა საჭირო იმისათვის, რომ კოალიცია ქართულ ოცნებაში ეს საკითხები განიხილოს. თუმცა მე არ ვიტყვი იმას, რომ ის ამას დათანხმდა, არ დათანხმდა, მაგრამ მისი განწყობით ეს არ იყო რაღაც კატასტროფული განწყობა არაისახა. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ სისტემასთან დაკავშირებით საკმაოდ სკეპტიკური დამოკიდებულება დავინახე მის ცვლილობასთან, მაგრამ სხვა საკითხებზე ეს რამ არ დავინახავს. გუშინ მოვისმინე, რომ სისტემის გარდა ერთ წუთი სისტემა გვერდზე გავწიოთ, სულ არის 5 საკითხი. ჩვენ გუშინ 4-ზე ვიმსჯელეთ, ერთ საკითხი არ გვიმსჯელია, აქ ლაპარაკია ადმინისტრაციულ რესურსზე, იმიტომ რომ ზუსტი ფორმულირება არც ჩვენის მხრიდან, არც მათის მხრიდან არ იყო და პასუხებიც არ მიგვიღია, ამიტომ ეს საკითხი გვერდზე გავწიოთ ერთი წუთით. 4 საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ, რომ სისტემასთან დაკავშირებით არა, რასაც ველოდებოდი, მათ შორის ალტერნატივებთან დაკავშირებითაც არა, ადმინისტრაციასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ წარდგენილი გვაქვს, არა, ბარიერებთან დაკავშირებით, ნახევარი კი, ნახევარი არა, ის არა, იმიტომ რომ არ მოესწრება. მე შემიძლია დღეს თუ გვაქვს მაგის დრო თუ არა და ეთერის მერე შემიძლია ბატონ გიგას უთხრა და სხვებსაც, მე შევპირდი გუშინ, რომ მე მოგთავაზებთ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პროცედურას დროში გაწერილს, როგორ არის მოსწრებადი პარლამენტში შესვლის ბარიერის შემცირება და ბოლოს ჩვენ გქონდა ძალიან ესეთი დეტალური საუბარი საეთერო დროის განაწილებასთან დაკავშირებით და წარმომადგენლებთან დაკავშირებით. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ამის მოდიფიცირებული, მე ვიტყოდი დაჩეხილი, უფრო გართულებული ვარიანტი და რეალურად ეს ყველაფერი ცვლის იმ გარემოს, რისი მოლოდინიც იყო ჩვენთან. თუმცა, ბოლოს ვამთავრებ. რესურს ამოწურულად მე არ ვთვლი. რესურს ამოწურულად არ თვლის არც ინტერპარტიული ჯგუფი და დღეს ჩვენ გქონდა ეს შეხვედრა და ხვალე განცხადებაში ნახავს ყველა ამას. ეს იქნება ღია განცხადება საზოგადოებისთვისაც ცნობილი. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ სისტემასთან დაკავშირებით ჩვენ ხელები დავიბანეთ და ხვალინდელი ღონისძიება და მომავალი ინიციატივაც ამაზე მეტყველებს, მაგრამ დანარჩენი რესურსების გამოყენების რეალიზაციის მოლოდინი არსებობს. ბატონ გიგა, აი ბატონმა მამუკამ ჩამოთვალა საკითხების მიხედვით, ხო? მაშინ ის განცხადება, რომ 5-დან 4 მიღწეულია, 100%-დან 80% მიღწეულია შეთანხმების. აი საიდან მოვიდა ეს ციფრები? მე პირველ რიგში აგერ გადმოგცემთ ფურცელზე რა იყო მათ მიერ წარმოდგენილი წინადადებები და რა იყო პასუხები. ეს არ არის რაღაც მე ჟურნალისტებს გუშინაც ვინაიდან ბევრი ასე თქვათ საუბრები იყო. პირველ რიგში მინდა ბატონ მამუკას გამოვეხმაურო და
მისასალმებელია ჩვენ მზათა ვართ რომ სამუშაო რეჟიმი კონსტრუქციულ ვითარებაში და არა რაღაც იმ ფორმატით თალკეული ორივე მხრიდან ალბათ ვიტყოდი პიროვნებები რომლებიც რაღაც შეიძლება არა კონსტრუქციულ რეჟიმში აქცევენ მათი განცხადებებით ამ სამუშაო რეჟიმს და შეიძლება არც აქვს სურვილი რომ ეს კონსტრუქციული თანამშრომლობა რომელიც პრემიერმა ასე ვთქვათ შექმნა ოპოზიცია არასაპარლამენტო ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის რაღაცა ფორმით შეწყდეს. რაც შეეხება თვითონ საკითხს კონკრეტულად ჩვენ პირველ თემასთან დაკავშირებით როგორც თავში სულ პირველსავე შეხვედრაზე მე პირადად ინტერპარტიულ ჯგუფს უთხარი ჩემი შეხედულება რომ ეს თემა ფაქტურად იყო ის საკითხი რომელზედაც შეთანხმება ჩვენ შორის ვერ მოხდებოდა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. კი ბატონო, აქაც გარკვევი წერია რომ ამას შეთანხმება არ არის. საარჩევნო კომისიასთან დაკავშირებით ძალიან მარტივ ენაზე ვიტყვი რომ საზოგადოებამაც გაიგო. მათი მოთხოვნის ლოგიკა სრული იყო და გარკვეული ლოგიკა იმაში იყო რომ კომისიაში თქვენ კოალიციას ყავთ 4 წარმომადგენელი ვიდრაინდან კოალიციურ რეჟიმში უმრავლესობა გეყოლებათ როდესაც არჩევნები დადგება. მაგრამ თქვენ ეუბნებით რომ დაიშლება ხო კოალიცია შეიძლება ბოლომდე და არ იქნება ჩვენი ყველა უკვე დაიშალა და მათი მოთხოვნა იყო რომ კვალიფიციური სუბიექტი ვინც იქნება მას ყოლოდა წარმომადგენელი პარტია იქნებოდა თუ ბლოკი მას ყოლოდა წარმომადგენელი და ამაში ლოგიკა ასე ვთქვათ არის ჟელობა ჩვენ არ გითქვია რომ ცალსახად ამის განხილვა არ შეიძლება და ამიტომ შეიძლება ბატონ მამუკას ჰქონდა განცდა რომ პირდაპირ ამ ფორმულებაზე გადავედით მაგრამ იმ პირველი შეხვედრის მერე მათ მიერ წამოყენებული წინადადების შემდეგ პოლიტიკური რეალობა შეიცვალა კოალიცია დაიშალა პარტიებმა განაცხადეს რომ ისინი ცალ-ცალკე აპირებენ არჩევნების ასე ვთქვათ მონაწილეობას არჩევნებზე და თავის თავად მოხდა პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე მათი მიზანი ამ ფორმატით მიღწეულია კანონის ცვლილებების და რამე ჩვენი ჩარევის გარეშე და აქედან გამომდინარე ჩვენ ვთვლით რომ ეს მათი წინადადება უკვე რეალიზებულია არა მათ ხარჯზე არამედ ის ხარჯზე რომ კოალიცია დაიშალა ამიტომ იქნებიან სხვადასხვა სუბიექტები ხო ამაზე აი თუ ჩვენ 4 სამივე ერთად წავდგებოდით და სამივეს კომისიის წევრი გვეყოლებოდა მაშინ იყო საუბარი რომ სუბიექტი ერთი თუათ ერთი ყოლოდა თუ სამივე დავიშალეთ და ცალ-ცალკე ვღებულობთ მათი მოთხოვნაც ის იყოს რომ სუბიექტი ვინც არის მაგას ყავდეს კომისიის წევრი და ამის გარდა შემდეგ უკვე ჩაშლას ახლა დღეს ამ ფორმატით განხილვას არ მგონია შინაარსი ქონდეს ხო ვინაიდან ძალიან რთულია ამას მე და მამუკა უფრო სიღრმეში ვხედავთ და ბევრ სირთულეებს ის სხვა ვარიანტი რასაც ითხოვდნენ არასამართლიან პოზიციაში აკრებ და მაგალითისთვის ვიტყვი თუ ინაშვილის პარტია ითხოვდა რომ ჩვენ ყავდეს კომისიის წევრი დაფინანსებით მას არ უწევდა ჯერ მიზევით კიდე ერთი სამი პარტია იყო და ლოგიკა ასე ვთქვათ პატრიოტთა პარტიის მოთხოვნებსა და განსახორციელებულ პროექტებს შორის ურთულესი და შეუსრულებლად მოგვეჩვენა და ვხედავდით რომ ეს იყო შეუძლებელი. აქედან გამომდინარე ჩვენ ვთვლით რომ ეს შეთანხმება მათი შედგა გაგაგებით შედგა შედეგი დაიდო და ახლა თქვენ ჩათვლით ამას შედეგის მიღწევა არის მიზანი თუ კანონის ცვლილება. რაც შეეხება საარჩევნო ბარიერს ჩვენ ითხოვდნენ 3%-იან ბარიერს ზოგადად პარლამენტში. ჩვენ ინიცირებული გვაქვს უკვე პარლამენტში 4%-იანი ბარიერი, დღეს არის მოქმედი. შევთავაზეთ ესეთი ვარიანტი, თუ შესაძლებელი იქნა და მივიღეთ არჩევნებამდე ეს ფორმატი და ამოქმედეს 4% ამ არჩევნებისათვის ხარ თუ არა თანახმა, თანხმობა მივიღეთ იურიდიულად გავიარეთ და ეს არის შეუძლებელი. დღესაც ვაფიქსირებ. არა, იმ კანონთან მიმართებაში, რომელიც არის ინიცირებული. მე ახალი ინიციატივა არა, მამუკა, მაგაზე ხო ვთქვით და აქედან გამომდინარე ჩვენ თვლით რომ ამ ნაწილში შეთანხმებულები ვიყავით ვერ ხორციელდება გუშინ ითქვა მათი მხრიდან რომ ჩვენ რაღაც ვერსიას გამივხილავთ კი ბატონო დავიჯდეთ ვისაუბროთ ეს არის შეთანხმება თუ არ არის ამ ეს შეიძლება ჩავთვალოთ ან არ ჩავთვალოთ ხო და ანუ შეთანხმებულები ვარ ბარიერის მეორე პუნქტი ანუ კვალიფიციური შეეხება აქ გაქვს სრულად შეთანხმებული ვართ აქედან გამომდინარე მესამე საკითხი არის თუ არა შეთანხმებული ეს კითხვის ნიშანს
ვინმე თუ დასვას მე ვთვლი რომ არ არის კითხვის ნიშანი რაც შეეხება ერთჯერად ზომებს აქ არის პირველი მოთხოვნა სარეკლამო დროსთან დაკავშირებით რომელიც ვთვლი რომ უნიშნულოვანესია ნებისმიერი პარტიისათვის უფასო სარეკლამო დრო ეს არის საშუალება ყველამ კარგად იცით რომ თავიანთი მოსაზრება საზოგადოებას და ამორჩეულს მიაწოდოთ და ჩავთვალეთ რომ 2% ეს არის გადავიყვანეთ ადამიანთა ამორჩეულთა რაოდენობაზე და ჩავთვალეთ რომ ჩვენთვის არის ეს მისაღები რომ დრო უფასო სარეკლამო მისცემოდათ იყო კიდე ერთი მოთხოვნა სადაც კომისიის ანაზღაურებადი წარმომადგენელი ყოლოდა ეს ასნიშნავს რომ უბანზე ეყოლება წარმომადგენელი რომელიც შეიძლება ფინანსები რაზე მიება არსი ლარით ფინანსდება ეს უბანზე წარმომადგენელი ჯამში 400,000 ლარამდე მოიცავს ასე ვთქვათ ფინანსებს მაგრამ ეს არ მიდის კიდე მინდა ყველა მიწოდეს პარტიის რაღაც ანგარიზე ეს იმ ადამიანებს ანაზღაურება რომლებიც უბანზე იქნებიან წარმომადგენელი როგორც კომისიის წევრი მას აქვს ყველა უფლება ასე ვთქვათ დამკვირვებელი წარმომადგენელი ბატონგიგა რეკლამაზე უნდა დავიდეთ და მოდით აი ბოლოს ამაზე არ ხარ როგორ არ ვიგითხრა ალბათ თუ დანახვა კაცო 2%-იანზე ვარ მაგაზეა სწორედ საუბარი ჩვენ აქ გქონდა არა მხოლოდ პროცენტი კი ბატონო ძანებ ვიცნობ ისე რომ თყულს არ ვიცი ძანებით კი გეტყვი ჩვენ გქონდათ მე იყო მოთხოვნა რომ 2%-ის მაგალითად 1%-იან პარტიებს რომელიც ჟამურა და შეიძლება 10 პარტია გაერთიანდეს 0.1% კონდეს მიღებული ხმები მე ვინმეს კი არ ვაგდინებ კაცო შეიძლება ერთ მომენტში 1% მიიღო მეორე მომენტში 10% გასაგებია რასაც მაგრამ ასეთ პარტიას ამ სიდე რესურსის გამოყოფის მაგალითად ჩვენ შევთავაზეთ მოდი რა 1% კი არა ლოგიკაა 2% ამომრჩეველთა რაოდენობით და 2%-იან ვინც შეიკრიბება გაერთიანება და 2%-ს მოაგროვებს მათაც მივცეთ წარმომადგენლის ხელისუფლება თავისთავად ეკნება ერთ თუ გადავახავს ერთიც არა ერთის გარეშე მეთქი არა ერთზე ვერ მოვდივართ თანხმობაში 2% ეს მეოთხე საკითხიც მიგაჩნიათ რომ შეთანხმებულია შეთანხმებული რა ჩვენ შეთანხმება ხო ორმხრივია რა სიყვარულზე არ იყოს წამოვიდა წინადადება ჩვენ არ გითქვია ცალსახად რომ ეს გადავაგდეთ უთხარით მოდიან 1%-იანზე თulis რომ 1% ძალიან დაბალია იმისათვის რომ ეს რესურსი მიეცეს 2% გაერთიანებულ ერთ პარტიაზე კი არა საუბარი 20 პარტია რო გაერთიანდეს და ჯამში ადრე აღებულ არჩევნების შედეგზე რო კონდეს 20 აუცილებლად რეკლამა უნდა გამოვიდეს ერთი წარმომადგენელი და ერთი წარმომადგენელი 800,000 არა ერთი არა ისე არ გამოვიდეს პარტიას 10 წარმომადგენელი არა მაგაზე არ ერთი გაერთიანებას ეყოლება კიდევ 400,000 და 4,000 კაცია და მეხუთე საკითხი ეს ეხებოდა 4,000 კაცია საუბარი ის ერთი 4,000 კაცია მამგა 3700-ია ეს არა პლუს უბნები 3700-40 უბანია მეხუთე საკითხი ადმინისტრაციული რესურსთან დაკავშირებით მიგაჩნია რომ აქაც ადმინისტრაციული რესურსთან არა უყურეთ ადმინისტრაციული რესურსთან აქ წერია რომ სპეციალურებთან დაკავშირებით რაც იყო ზოგადად ეს ვინც დააყენა პატრიოტთა ალიანსის მიერ იყო დაყენებული ეს საკითხი ადმინისტრაციული რესურსის გამო პირველ შეხვედრაზე ჩვენ ვუთხარით კონკრეტული წინადადებები წარმოადგინეთ განვიხილავთ და პასუხს მოგაწოდებთ ვინაიდან ეს სიტუაცია ჩაიქცდა ხო ხო არა ვამბობ შეიძლება მაცალეთ ხო ჩვენ თვლით რომ პირველი ყველაზე მთავარი თემა სპეციალურებთან დაკავშირებით რაც იყო ყველა სიმხრიდან კონსენსუსის შედეგად ინიცირებულია პარლამენტში ეს ძალიან დიდი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას ეხებოდა. ეს არ ყოფილა ამ შეთანხმების საკითხი, არა, მაგრამ იყო სამუშაო ჯგუფში ადრე იუსტიციის სამინისტროში უწყებათა შორის კომისიაში. უწყებათა შორის კომისიაში, ბაჩო, თქვენ კონკრეტულად არ იყო, თქვენი მხრიდან კონკრეტული წინადადება არც ერთი არ შემოსულა. ჩახსენით მეთქე. არა, ჩახსენით, გასაგებია, მოდით, თუ შეიძლება ბოლომდე ვიტყვი, რომ აი, განსაკუთრებით ხაზი გაისვა 80-70%. მე ვთქვი და ვამბობ, საარჩევნო სისტემის გარდა, ყველა სხვა საკითხზე 70-80% ჩვენი მხრიდან გადადგმული ნაბიჯია. ყველა დანარჩენ საარჩევნო სისტემის გარდა. აი, საარჩევნო სისტემა გამოაკელი და იმის საარჩევნო სისტემაზე წინასწარ ცნობილი იყო მამუკა და ვინმე რამე გითხრათ რომ ამ თემაზე ჩვენი მხრიდან ხელისუფლებას და ოპოზიციას სხვადასხვა არითმეტიკა არითმეტიკა კონდეს მაყურებელს რა სწორი და ტენდენციური არა მამუკა მესმის რომ ტენდენციური კი არა უბრალოდ რაც ჩამოთვალე საწინააღმდეგო რამე თქვით ან იყო ან რამე ვინმე მე მოგახსენებ რას რომ თქვენ მეორე საკითხი რეკლამის შემდეგ დაბრუნდები და თქვენ მოგცემთ სიტყვას რამდენიმე წუთში განვაგრძელოთ ჩვენ დისკუსიას
ლეგენდარული ლუდი ბავარიას წარმოების ისტორია იწყება 1719 წლიდან. დღეს კი სიამაყით წარმოგიდგენთ. ლუდი ბავარია დამზადებულია საქართველოში. მიემგზავრებით საზღვარგარეთ. ახალი ქართული მობილური ოპერატორი გლობალსელი წარმოუდგენელ სიახლეს გთავაზობთ. იმოგზაურეთ მსოფლიოში ერთ სიმბარაძე არსებული ქართული და ევროპული ნომრით. ისარგებლეთ უფასო როუმინგით და დაზოგეთ სატელეფონო ხარჯების 90%. იღბლიანი დღის ბოლოს ლუდი სვიანი. გახადე დღე სვიანი. შენება ჩვენი ტრადიციაა. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფინკრედიტი თავაზობთ 1.8%-იან განაკვეთს იპოთეკურ სესხებზე ერთ სამუშაო დღეში. სესხები გაიცემა ლარში და დოლარში. დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 294-04-44 ან მოგზავნით მისამართზე აღმაშენებლის 157. ფინკრედიტი თქვენთან სურვილიდან განხორციელებამდე. 1914 წლიდან ევროპული ბაზრის ლიდერი პალმერსი უკვე საქართველოშია. გვეწვეთ და შეარჩიეთ დახვეწილი გემოვნების, ქალისა და მამაკაცის უმაღლესი ხარისხის თეთრეული. მაღაზია პალმერსი. მელიქიშვილის 18. შეიგრძენი ხარისხი. მე არ მეხება სხვისი პირადი ცხოვრება, მაგრამ მეხება ის, რომ მითვალთვალებ. მე არ დავუშვებ, რომ ჩემი რეაქციით ვინმე შეაშინონ, შეარცხვინონ და დააშანტაჟონ. არ მინახავს, არც მაინტერესებს და ნურს მომახვევენ თავს სხვის პირად ცხოვრებას. მე არ მეხება სხვისი პირადი ცხოვრება, მაგრამ მეხება ის, როდესაც ჩემი რეაქციით აშენებენ ადამიანებს. მე არ მინდა ვიყო იარაღი სხვა ადამიანების შესაშინებლად და დასაშანტაჟებლად. ნურს მე მომისმენენ და ნურს ჩემი რეაქციით დააშანტაჟებენ სხვას. ვინც არ უნდა იყო და ვის დაკვეთასაც არ უნდა ასრულებდე. იცოდე, რომ შენი ქმედება არ მუშაობს. მთელი საქართველო გაერთიანდა შენს წინააღმდეგ. ქართული ლუდის კომპანია ზედაზენი და გერმანული ლუდსახარში ბიტბურგერი წარმოგიდგენ. თუ შავი ლუდი გიყვარს, ეს არის საუკეთესო, რაც შეიძლებოდა მომხდარიყო. König Pilsneri შავი. Heute ein König, König Pilsner. ამ ისტორიამ სოფლიოს მილიონობით მაყურებელი უკვე მოხიბლა. შურის მაძიებელი ქალი. 16 ჯილდოზე ნომინირებული ტელესერიალი. მალე TV პირველის ეთერში. ეს არის ამბავი გოგონაზე, რომელიც ცხოვრების ქართეხილებმა შურის მაძიებელ ქალად აქცია. ეს არის ამბავი სიყვარულზე, ვნებაზე, ტრაგედიაზე და შურისძიებაზე. ერთი ქალის ცხოვრების ერთი ისტორია, რომელმაც თავად გადაწყვიტა სასტიკად გაუსწორდეს საყვარელი მამაკაცის მკვლელს. ცხოვრების გზაჯვარედინმა კი შურის მაძიებელი ქალი ახალ სიყვარულთან მიიყვანა. სამხრეთ ამერიკული ტელესერიალების ყველა ვარსკვლავი ერთ სერიალში. Por Telemundo. და ყველაზე რეიტინგული სერიალი. TV პირველის ეთერში. მალე საღამოს ეთერის სპონსორია კრედიტორი. ყველაზე სწრაფი იპოთეკური სესხი 2%-ში. დაგვიკავშირდით 2-373-375 კრედიტორი. თქვენი ფინანსური მხარდამჭერი. დავროდით პირდაპირ ეთერში თქვენ რუიანს უყურებთ და ჩვენ საუბრობთ საარჩევნო თემატიკაზე. გიგა ბუკია და მამუკა გაციდაძე არიან ჩვენი სტუმრები. ბატონ მამუკა, მე ვიცი რომ თქვენ რაღაც პასუხები გაქვთ ბატონ გიგასთვის გასაცემი. უბრალოდ მანამდე მაქვს ერთი შეკითხვა. პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა განაცხადა ასეთი რამ: დღევანდელი ხელისუფლება არ წამოვიდა ამ ცვლილებებზე, შესაბამისად მიიღებს ადეკვატურ პასუხებს ოპოზიციისგან. ის რაც ხელისუფლებამ გააკეთა არის პოლიტიკური კლასის ოპოზიციის მთლიანად განადგურების მცდელობა და ჩვენ ამას არ დავუშვებთ. აი ამ ადეკვატურ პასუხებში თქვენ როგორც მემარჯვენეების ლიდერმა თუ იცით რა იგულისხმება, თუ იყო ამაზე მსჯელობა?
არა, მოდი გეტყვით ახლა რომ მე ნუ მომთხოვთ ქალბატონი ინაშვილის შეფასებების მიღმა რა დგას. მე შემიძლია გითხრათ, მე რა შეფასებას ვაძლევ ამას. მე ვაძლევ უარყოფით შეფასებას იმას, რომ როდესაც სისტემასთან დაკავშირებით პოლიტიკური ოპოზიცია გთავაზობს წინადადებას, რომელზედაც ხელისუფლებას ჯერ კიდევ მაისის თვეში აქვს გაცხადებული, რომ ეგ არ იქნებაო, თუმცა 2 წელიწადნახევარი საკონსტიტუციო კომისია ტყუილად არსებობდა აბსოლუტურად, რომ საერთოდ არ შეკრებილა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მათ შორის არც სისტემის ნაწილში ძალიან გაურკვეველია ეგ ამბავი. ამის მიუხედავად გთავაზობს B ვარიანტს, C ვარიანტს, D ვარიანტს და მაინც იღებს უარს, ეს არის ცუდი. მეორე, როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ კოალიციის დაშლის გამო კვალიფიციური სუბიექტები სხვა მდგომარეობაში ჩადგნენ და ერთ პარტიას აღარ აქვს უმრავლესობა, ჩვენ აქ საკითხს ვსვავთ ასე, რომ განსხვავებული მდგომარეობა რატომ აქვს კვალიფიციურ სუბიექტებს? ერთ კვალიფიციურ სუბიექტს წევრი ყავს, მეორე კვალიფიციურ სუბიექტს წევრი არ ყავს. მეორე მომენტია, ჩვენ ვამბობთ, რომ კოალიცია დაიშალა, მაინც ვერ ვამჩნევ მე ამ კოალიციას მარტივ მომრავლებად დაშლას. ვინც დაიშალა, იმან თქვა, რომ გავედი მე კოალიციიდან, გავედი უმრავლესობიდან, დავტოვე თანამდებობა და შესაბამისად ის გავიდა. მაგრამ მე ვხედავ იქ პარტიებს, რომლებიც მთავრობაშიც არიან, კომიტეტებშიც არიან, ჩვეულებრივად და რა კონფიგურაციას მიიღებს კოალიცია, ეს ყველაფერი გაირკვევა სადღაც აგვისტო-სექტემბრის მიდამოებში. ამიტომ ეს დაშლა არაფერ შუაში არ არის, მაშინ როდესაც არიან საარჩევნო სუბიექტები, რომლებიც ჩვენი მოთხოვნიდან გამომდინარე განსხვავებულ მდგომარეობაში დგებიან, ვიდრე სხვა კვალიფიციური სუბიექტები. რაც შეეხება იმ თემას თუ იმაზე გითხარით, ახლა მეორე წრეზე აღარ წავალ ელემენტარულად, როცა ვამბობ და გთავაზობთ, რომ ჩვენ პროცედურულ ნაწილს პარლამენტში შესვლის სიტუაციისა 3%-მდე მოგაწვდით, ხო? ესე იგი მოგაწვდით და თუ ვერ მოგაწვდით, ისეთივე მომენტი იქნება, რაც არის ადმინისტრაციული რესურსის თაობაზე, რომ არ მოგვიწვდეო და ჩაიხსნება სიტუაცია. გითხრათ, რომ არა, ერთი წუთი და ბოლო საკითხზე. ბოდიში რა, ხო შევთანხმდით, რომ ეს ასე იქნება. არა, ხო და მოგაწვდით მეთქი, გეუბნებით და ბოლო საკითხზე. თვლი რაში შევთანხმდით. ბოლო საკითხი როგორ რა წერია? საეთერო დროის გარდა, რომელზედაც 2%-ზე იყო ლაპარაკი, გავიგე, რაც გითხრეს, მაგრამ მე წარმომადგენლებთან დაკავშირებით იყო, რომ წარმომადგენლები უკავს საკრებულოში, თუ დაუშვათ შეიკრიბნენ, რომ თუნდაც ერთი დიახ, თუნდაც ერთი. კი, ასე ერთი წევრი. საკრებულო არ არის საკრებულო არის 73. 3000 საკრებულოს წევრია. ხო, გასაგებია, მაგრამ 73 საკრებულო. ამიტომ ეს არ არის კარგი ცხოვრებით გამოწვეული მომენტი. ყოველ შემთხვევაში იმას მაინც უნდა დავარქვეთ, რომ შევთანხმდით. დაახლოებით ეს მომენტია, რომ მე რო თქვენ გითხრათ, ვახო, რომ მოდი რაღაცა გავაკეთოთ სიტყვაზე 5%-დან და თქვენ რომ მითხრათ, რა თქმა უნდა გავაკეთოთ 15%-დან და მე რო მითხრათ, ხო შევთანხმდით. რაეთ უნდა შევთანხმდით 1%-სა და 2% შორის 10 და 15-ია. ეს არის ისეთი სიმართლით ყოფილიყოს, როგორ არის მამუკა 1-სა და 2% შორის ლოგიკასაც იმას ვამბობთ, რომ ამორჩეველთა რაოდენობა და 5 და 10% შეადარო ერთმანეთს რა. ვისთვის როგორ? არა, ასე რომ იგივე, ეს არის სამწუხარო. ჩემთვის სამწუხარო რა არის, იცი? მართლა სულდაგულით გვინდა უმრავლესობას რომ გავიგალიცინოთ, მაგრამ არა ადეკვატურში ნუ გადავიყვანოთ. მესმის, მაგრამ ესეთია დღეს მოცემულობა. არ არის ესეთი მოცემულობა. ესეთია მოცემულობა, როდესაც 4 წელი წინ შედეგებს შეხედე და ეგეთია რა. შედეგებს შეხედე. ვინც მოთხოვნებს აღება ინაშულთან ერთად დადგა ეგერ დღეს აქციაზე და ამბობს რომ ყველა რაღაცა ბრძოლას ვიწყებთ. თავაზობთ ხო 2-3 პარტია გაერთიანდით 1%-იანზე, ნუ იმას ვიზამთ, იმიტომ რომ არალოგიკაა ჩვენ. აი განხეთქილება რამაც შეიძლება მოხსენ შესაძლებლობას ბატონო. ერთ ფრაზას არაფერ შუაში ეხლა დღეს რომ პატრიოტთა ალიანსში დადგა პარტიები და თქვენს არაფერ შუაში ეს მომენტი მაგასთან დაკავშირებით არ არის. ეს არის წმინდა წინა საარჩევნო კამპანია. ამ ადამიანებში ინაშვილის იმ გაცხადებას ხელს აწერენ, რაც ახლა წაიკითხა ვახო. ერთი წუთი სხვა რამეს ვამბობ მეთქი. იმ ასე ვთქვათ საკოორდინაციო საბჭოს მთავარი არგუმენტი, მე ვარ თვითმხილველი და მომსწრე ამ სიტუაციის არის ის, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის შეიქმნა საარჩევნო ბლოკი. კი, აი პატრიოტ გენერალურმა მდივანმა თქვა კიდეც, რომ მაისში არ გამორიცხავს მიიღოს გადაწყვეტილება არჩევნებში ბლოკის მომენტი. რა შეჭება საარჩევნო ბლოკი ამ თემებს? პარლამენტზე საუბარია, რაც ხალბატონი ინაშვილის წინააღმდეგ. კი, ორი მომენტი ერთი არაფერი არ შეიცვალა, ჩვენ გადავდივართ ამ
რეჟიმს არგუმენტად როცა ამას აღენებ ამ დროს გინდა რომ ეს თანამშრომლობა შედგეს და ჩვენს მოსურნევად ამ დროს ამბობ რომ არაფერი არ შედგა და მივდივარ რაღაც ბრძოლის მეთოდებს ვიწყებთ ცოტა ალოგიკურია მამუკა მე არაფერზე არ მივანიშნე ინტერპარტიულ ჯგუფს აქვს ერთადერთი ოფიციალური დოკუმენტი რომელიც არის ეს დანარჩენი ახლა კომენტარი ახლა ეს კომენტარი როგორ არის იგივე ინტერპარტიული ჯგუფის წარმომადგენლებმა ხელი მოაწერა იმ განცხადებად და მეორე რა განცხადება მაჩვენე რაც ეს არ არის განცხადება კომენტარი ეს არის კომენტარი არა ოფიციალური ბრიფინგი ქონდათ იქიდან და მათი სახელი გააკეთა ხალბატონმა ეგ არ არის დოკუმენტი რა ეხლა ეგ იგივეა მე რომ შენ მოგთხოვო პასუხი რომ გიჟი რატო დამეძახა იმან ქუსნაშვილმა მეთქი რა ეგ იგივეა პასუხი რა თუ შეიძლება ამ პროცენტებმა კი არ შეიტანა განხეთქილება ამ საკითხში არამედ მიდის ახალი პროცესი რომელიც ბლოკის ჩამოყალიბებით უნდა დამთავრდეს ამას თავარი არგუმენტი დღევანდელი იმ სიტუაციისა იყო რომ აქედან მივდივართ ბლოკისკენ და კითხვები დაისვა რომ მემარჯვენეები რატომ არ ხართ მაგ ჩვენ ვამბობთ ბლოკში არ იქნება ვისარგებლებ რა შემთხვევით და 2 წუთს არ მე ნახევარ წუთში ვიტყვი მემარჯვენეები ვამბობთ რომ მას შემდეგ რაც დასრულდება საარჩევნო გარემოს სრულყოფა შეთანხმებით შეუთანხმებლობით ასე თუ ისე ანუ მიიღებს საბოლოო სახეს მემარჯვენეები ვამბობთ რომ ამ არჩევნებში ჩვენს აქტივობას ვხედავთ სწორედ ალიანსურ რეჟიმში და ბლოკურ რეჟიმში რომელსაც საფუძვლად ეკრება მყარი იდეოლოგიური და საგარეო პოლიტიკური კურსის ფუნდამენტი ანუ ახლა ირკვევა საკითხი ვინ ვისთან დაბლოკდება შესაბამისად როდესაც იქ ეს ინიციატივა გამოიკვეთა მე ვერ დავინახე ახალი მემარჯვენეები იმ სიტუაციაში და ნუ რა ვიცი თუ გაუკვირდება იქ თუ არ ვიყავი რა გასაგებია ბატონ გიგა რაღაც თქვა გსურდათ მე პირველ რიგში საუბრობ იმაზე რომ ხელისუფლების მხრიდან და კიდევ მეორე მისასალმებელია ნებისმიერ დროს ჩვენ არა თქვა წონით და ზომით და ვის რამდენი პროცენტი აქვს ზოგადად ყველა ამომრჩეველი მნიშვნელოვანია ხელისუფლებისათვის და მით უმეტეს პარტიები რომლებსაც თავისი შედეგი აქვს ეს ფორმატი რომელიც კიდევ მეორე პრემიერის დავალებით შეიქმნა და ჩემი აზრით ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა ჰქონდა ჩვენ აქ შეიძლება და სპეციალურად და სწორადაც ხშირი მედიასთან ურთიერთობას ვამჯობიეთ რომ პირადი კონტაქტები ურთიერთობები და სამუშაო რეჟიმში ქონოდა გუშინაც ჩემი აზრით სერიოზულად წავიწიეთ წინ და სურვილი ორივე მხრიდან გამოდგა რომ ყოფილიყო თანამშრომლობა მაგრამ ხედავ ამავე დროს განწყობებს გარკვეული ოპოზიციური პარტიებისაგან რომლებიც არ არიან დაინტერესებული რომ ეს შედეგი რეალურად შედგეს ხელი შეუშალონ თავიანთი ასე ვთქვათ პოლიტიკური ინტერესის გასაგებია და ბატონ მამუკასთან მაქვს ერთი შეკითხვა ბოლოს ბატონ მამუკა საუბარი არის იმაზე ვინ ვისთან იქნება ბლოკში ხო ახლა როგორც თქვენ თქვით ეს ბლოკები ჩამოყალიბდა ეს ბლოკი მაგრამ საარჩევნო თემატიკა როგორც ასეთი ხო მაინც რჩება თქვათ თუ კი დაიწყო საპროტესტო აქციები ოპოზიციური პარტიების ნაწილმა თქვენს პოლიტიკურ პარტიას ვნახავთ ჩვენ ამ აქციაზე მარტივი პასუხი მაქვს ვახო რომელსაც სამწუხაროდ პირველად არ ვაჟღერებ თქვენს ეთერში ანუ ექსკლუზივი ვერ გექნებათ რომ მე არაერთხელ მithქვამს რომ ყველანაირ საშუალებას ყველანაირ მეთოდს ყველანაირ ძალას გამოვიყენებ იმისათვის რომ მოხდეს შეთანხმება ხელისუფლებასთან და სხვათა შორის დღეს ის იქ რაც მოხდა აი ეს საკოორდინაციო საბჭო შეიქმნა გარკვეულწილად და მე ვიტყოდი მნიშვნელოვან წილად გუშინ ხელისუფლების პასუხებმა განაპირობა განსაკუთრებით მესამე მეოთხე საკითხებთან დაკავშირებით და მეორე საკითხთან დაკავშირებით და ხონდა დაგეგმილი რომ პასუხს დალოდებოდა და თქვენ ამაზე წყალი დაასხით ამ წისქვილზე თქვენ წყალი დაასხით ეს იკითხება მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მე არაერთხელ მithქვამს ბოდიში არაერთხელ მithქვამს ვახო რომ ყველა საშუალებას გამოვიყენებ და გამოყენებული მაქვს რომ აი კონსტრუქტივიზმი კომპრომისები ერთმანეთისგან სავალი გზები სხვა შორის ის რომ ალტერნატივა ახლავს თითქმის ყველა მუხლს მეც მაქვს ამაში მონაწილეობა მიღებული და იმ ინტერპარტიულ ჯგუფში ნამდვილად არ ვზივარ მე-15 კამზე როგორც ასეთი მაგრამ თუ ეს ყველაფერი არ გავიდა გონივრულ შედეგზე რა თქმა უნდა მე ბრძოლას გავაგრძელებ პარლამენტშიც რაზედაც მქონდა საუბარი კონფერენციებზეც რაზედაც ხვალ მაქვს აქტივობა და ყველა შესაძლო ბრძოლის მეთოდით რაც ამ ქვეყანაში უნახავთ სხვა შორის ბატონ გიგასაც უნახავს ერთადაც გვინახავს და ამით ნუ რა ვიცი ნუაფერნო გაუკვირდება რა ეს არ არის მუქარა ეს არის ბრძოლის მეთოდი მე ხო არ ვამბობ რომ ეხლა რაღაც გამოვალ და ამას დავანგრევ გადავა არაფერი ვიბრძოლებ
გამოვა რამე? გამოვა. არ ვიბრძოლებ საქართველოში მყოფ პოლიტიკურ ძალებთან ერთად, სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად, აქ მყოფ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად. მოგლეთ, თქვენ ამბობთ, გამოკიდებულია იმაზე, ხელისუფლება რა ნაბიჯებს გადმოდგას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვართ მოწოდებული, რომ შედგეს შეთანხმება გაფორმებული, გაუფორმებელი ასეთი, რომელიც წაადგება არა მხოლოდ პოლიტიკურ მხარეებს, არამედ წაადგება 2016 წლის არჩევნების სანდო გარემოში ჩატარებას. წერტილი. ბატონო მამუკა 98 წლიდან ჩართული ვარ ყველა პროცესებში. ყველანაირი ბრძოლა მინახია, 23 წელი ოპოზიციაში ვიყავი. და აქედან გამომდინარე გისურვებთ, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ამორჩეულთან თქვენ გაქვთ სრული შესაძლებლობა კანონის ფარგლებში მოქმედოთ და ამაზე არც არავის პირობა და არ ჩამოურთმევია. ეს არის დღეს ალბათ სათქმელი ხელისუფლებას არ დაუყენებია არც ერთი მომენტში, რომ თქვენ ამ ფორმით ან ბრძოლა, ან თქვენი მოსაზრებები, ან თქვენი წინადადებები. არა, არ გითხოვთ, მაგრამ მე მინდა მოსახლეობამ და ხელობას გაიგოს. არც ერთხელ და თავშივე ვიმეორებ, არც თავს ვაკადრებ და არც სხვას ვაკადრებ, რომ რაღაც პარტიებთან შეიძლება რაღაც მანევრებით ან მათი რაღაც გარკვეული მდგომარეობით დღეს არსებული მდგომარეობა ისარგებლოს ხელისუფლებამ. ჩვენ ყველას ვაძლევთ საშუალებას, მედია ღია და თავისუფალი და გამჭვირვალეა როგორც არასდროს, ნებისმიერ ადამიანს და მით უმეტეს საარჩევნო პროცესი თითქმის უკვე დაწყებულია და ბატონ მამუკა დაწყებულია რაც შეეხება ხელისუფლების ნაბიჯებს ხელისუფლების ნაბიჯები თქვენ აგერ წარმოგიდგინეთ ხელისუფლების განწყობა წარმოგიდგინეთ ჯერი მათზეა ჩაკვრიან ამას თქვენ ამბობთ რომ ჯერი ოპოზიციაზეა რატო ბატონ გიგა ხედა ოპოზიცია ფაქტია რომ უკმაყოფილოა ბატონი მამუკაც და ისინი ვინც აქ არ არიან ამ სპოლოდიში შეიძლება იყოს და ეს არის განწყობა ტრაგედია. ხედავთ თუ არა იმ რისკს, რომ სერიოზული პრობლემა დაუდგეს არჩევნების შემდეგ გამარჯვებულ ძალას. თუ კი ქართული ოცნება გაიმარჯვებს ამ არჩევნებში და მთელი ოპოზიცია იტყვის, რომ არჩევნები არ ჩატარდა სამართლიან გარემოში, რომ არ იყო შესაბამისი ამ რისკს ხედავთ, რაც ლეგიტიმაცია შეუქმნის პრობლემას. მე არ ხედავ ამ რისკს, ვინაიდან ჩვენ უკვე ორი არჩევნები ჩავატარეთ. შეიძლება ოპოზიციისთვის ის შედეგი რაც დადგა არ იყო სასიამოვნო, მაგრამ ლეგიტიმაციაზე არც ერთ მათგანს, არც საერთაშორისო დამკვირვებლებს კითხვები არ დაუსვია. თქვენ ხო ცალკე გადიხართ და შეიძლება ოპოზიციაში იყოთ. მე არ ვაპირებ ოპოზიციაში წასვლა, ჩვენ გვაქვს ფორმატი ისეთი მოფიქრებული და ვფიქრობთ, რომ კონსერვატორები ვიქნებით ხელისუფლების ხარდაჭერის ძალა. შეიძლება ეს იყოს სხვა ახალი სიტყვა, მაგრამ ჩვენ გავაცხადეთ და კონსერვატორების რაღაც მოლოდინი არ შეგვიქმნია. აქედან გამომდინარე, დიდი მადლობა, ეს საარჩევნო ადმინისტრაციასთან დაკავშირებით საინტერესო ფორმულაა. ხო, კი, საინტერესო. დიდი მადლობა. იქნებით ხელისუფლებასთან ერთად, როგორც არჩევნო ადმინისტრაციაში ხელისუფლებას ეყოლება ერთი ადგილი. გავიგე, გასაგებია. ანუ ხელისუფლების კურსი ხარდაჭერა. აქ როდესაც ლაპარაკია, რომ კოალიციის დაშლა ახალი რეალობა შექმნაო, ამ შემთხვევაში კონსერვატორების შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ არ შექმნა. თუ შეიძლება პარტია იყოს ოპოზიციური, რატო არ არჩევნებში მონაწილეობდეს დამოუკიდებლად, რატო არ შეიძლება პარტია იყოს ხელისუფლების კურსის ხარდაჭერით და მცირე განსხვავებები ქონდეს, ან პარლამენტში შესვლის შემდეგ აძლიერებდეს იმ გზას. მით უმეტეს ხელისუფლებაში ქართული ოცნება არის მემარცხენე ცენტრისტები, ჩვენ ვართ მემარჯვენე ცენტრისტები, კონსერვატორები, ისინი არიან სოციალისტები, იდეოლოგიური ყველაფერი შეიძლება, მაგრამ თუ კი ფუნდამენტალობით ამორჩეველი ყველაფერი თეორიულად ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ფუნდამენტურ საკითხებზე თუ თქვენსა და ოცნებას შორის არსებობს თანხმობა, მაშინ რატომ გამოდიხართ კოალიციიდან, თუ გამოხვალთ საბოლოოდ ამ კოალიციიდან? თუ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ კოალიცია არ იქნება და ყველა პარტია ცალ-ცალკე რეჟიმში გავა, ეს არის მოცემულობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერი წინ გვაქვს პროცესებს დავებულებით და ნახავთ ამ ყველაფერს კონსულტაციები და გადაწყვეტილება. ვინ ცალკე გავა, ვინ არ ნახავს საქართველოში. ხელისუფლებიდან თუ ოპოზიციიდან ვინ გავა ცალკე, ვინ ერთად ამ ყველაფერს ნახავთ ძალიან მალე. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიგა ბუკია და მამუკა კაციტაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები და ახლა რეკლამის შემდეგ კი კიდევ ერთი არჩევნების შესახებ მოგითხრობთ, რომელიც დღეს უნივერსიტეტში ჩატარდა და რექტორის მოვალეობის შემსრულებელი აირჩია.